პარლამენტში ახალი ოპოზიციური ფრაქცია შარლ მიშელის რეფორმების ჯგუფი შეიქმნა. ამის შესახებ სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერმა გიორგი ვაშაძემ საკანონმდებლო ორგანოში გამართულ ბრიფინგზე განაცხადა. აღნიშნული არის მრავალპარტიული ფრაქცია, რომელშიც დამოუკიდებელი დეპუტატები იქნებიან წარმოდგენილნი. ფრაქციის სახელწოდება შარლ მიშელის რეფორმების ჯგუფი მოდის იმ შეთანხმებიდან, რომელიც შეთანხმებითაც შემოვედით ამ პარლამენტში და რომელიც შეთანხმების რეალიზებაზეც ავიღეთ პასუხისმგებლობა. ცხადა ინტერვიუს დროს სტრატეგია აღმაშენებლის ლიდერმა გიორგი ვაშაძემ. მოგესალმებით, დღეს კიდევ ერთი ფრაქცია შეიქმნა, შარლ მიშელის რეფორმების ჯგუფი. ასე ქვია ფრაქციას, რომელიც შეხვენით, რომელიც არის მრავალპარტიული, ხას უსვავ, არ არის ერთპარტიული ფრაქცია, რომელშიც არიან დამოუკიდებელი დეპუტატები და რომელშიც არიან ადამიანები, რომლებიც მართლაც დაგვეხმარნენ ზურა ჯაფარიძე დაგვეხმარა, რომ ფრაქცია შეგვექმნა. Да, пикроп, რომ ეს მნიშვნელოვანია რისთვის? პირველ რიგში, ფრაქცია ეს არის მექანიზმი უფრო ეფექტურად ვიმუშაოთ პარლამენტში. ფრაქციის სახელწოდება შარლ მიშელის რეფორმების ჯგუფი მოდის იმ შეთანხმებიდან, რომელიც შეთანხმებითაც შემოვედით ამ პარლამენტში და რომელიც შეთანხმების რეალიზებაზეც ავიღეთ პასუხისგებლობა ჩვენი ამომრჩევლის წინაშე. ფრაქციის ხელმძღვანელი იქნება ქალბატონი ხათუნა სამნიძე. Да, მადლობა მას, რომ ამ ფრაქციაშია. ფრაქციის თავმჯდომარის მოადგილე იქნება ბატონი პაატა მანჯგალაძე, ხოლო ფრაქციის აპარატს უხელმძღვანელებს ბატონი სერგო ჩიხლაძე. ეს არის ის მენეჯმენტი, რაც გვექნება ფრაქციაში. ჩვენი ფრაქციის მთავარი მიზანია, ვიყოთ ხალხის ხმა პარლამენტში და გავაკეთოთ მაქსიმუმი იმისათვის, რომ საქართველოს მოქალაქეებმა იგრძნონ, რომ პოლიტიკა არის მათთვის, პარლამენტი არის მათთვის და არა მხოლოდ ელიტისთვის, რომელიც ელიტისტურ თემებზე საუბრობს ხოლმე. ჩვენი მიზანია ვისაუბროთ ხალხის პრობლემებზე და ვაიძულოთ ქართული ოცნება, როგორც შეთანხმების შესრულება, ასევე რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ვაიძულოთ რომ ხალხის საჭირბოროტო საკითხებზე კონკრეტულად პასუხი გაქვცეს და მისცეს ხმა, როგორც არის საპენსიო, უმუშევრობის, წამლის ფასები, სასამართლო რეფორმა, უამრავი საკითხი, რომელსაც ჩვენ ვამუშავებთ. ჩვენ ვიქნებით ყველაზე აქტიური ჯგუფი იმისათვის, რომ მალე ცვლილებები შევიტანოთ ქვეყანაში. შეგახსენებთ, რომ ფრაქცია შარლ მიშელის რეფორმების ჯგუფის ხელმძღვანელი ხათუნა სამნიძე, ხოლო თავმჯდომარის მოადგილე პაატა მანჯგალაძე იქნება.